სტამბოლი 2010 წელი. დაიკო. შეამჩნია ეზელი როგორ შეიცვალა? ვერა. შეიცვალა? როგორ გითხრა, თითქოს ანათებს. ანათებს. მართლა? როგორ ნატურასავით? დაიკო, ღოდ ნუ დამცინი, კარგი? ნუ დამცინი. მე ვაკვირდებოდი და მეჩვენება რომ შეყვარებულია. შენ ასე არ გგონია? მე მგონი შეყვარებულია. მართალი ხარ. მე შევამჩნიე. შეამჩნიე არა? კარგი. პარტნიორო, უნდა არ წახვიდე, კარგი? ერთ საიდუმლოს გეტყვი. ეს ვინ მობრძანდა კაზინოს ყოფილი მუდმივი კლიენტი და მისი ყოფილი მეპატრონე. კოსტიუმი ზუსტად ალიზეა მორგებული. იტალიურია. თანაც 200 ევრო ღირს, დოლარი კი არა. სიმპათიური ვარ არა? ასეა. იგი შევალთ. კლიენტები თუ არ თამაშობენ, მათ ოთახს არ უთმობთ. მაგრამ თქვენთვის, კარგი ვიხუმრე. მიდით ეზელ. ეზელ? ამ კვირას დიდი თამაში იქნება. ჩაგწერო? რამდენად დიდი? ზუსტად საშენო. ოღონდ ეს შენი მოწინააღმდეგეების საქმე არც ისე კარგად წავა. შენ ხომ ძალიან მაგარი ვყავ ხარ ძმაო. ჯენგის რატომ არ სთავაზობ? არა, ეგ სულ სხვა ფიქრებით არის გართული. მე საიმედო კაცი მჭირდება. შენ კარგად თამაშობ და ცოტას ლაპარაკობ. მოკლედ მაწყობს. სირთულეებს არ გავურბევარ. დიახ, სწორედ ასეა. ჯენგის თუ ღალატობ, ეგებ ასე ჯობს კიდეც. გავყიდე. ჩემთვის რატომ არ წამოიღე? დაიყო, თუ არ მოგიტან ყელზე დანას მომაბჯენ? კარგი მეხსიერება გაქვს. მე ორჯერ მეტი შემოგთავაზე. რატომ აირჩია ისევის? ის სიკეთის მხარეზეა. მე კი მეგონა გოგონებს ცუდი ბიჭები მოსწონდათ. გოგონებს უყვართ მამაკაცები, რომლებიც მათ სიკეთეს უკეთებენ. ერთი წუთით მოიცადე. არ გინდა შანსი მომცე. მეჩვენება რომ ეიშანი მღალატობს. ვისთან? გონია ახლა აქ ვიქნებოდი, ეგ რომ ვიცოდე. რატომ გონია რომ ასეა? რა ვიცი? ასე მგონია. შენ არ იცნობ ეიშანს თუ გადაწყვიტა რომ მიღალატოს აუცილებლად მიღალატებს. ვერაფერი ვერ შეაჩერებს. შეიძლება შევხვდეთ. რა თქმა უნდა. მისამართი მეკარნახეთ. ესე იგი, რადაც არ უნდა დაუჯდეს, მაინც გიღალატებს? მე მგონი ასეთი რაღაცა შაფიქრებული. შენ ასე არ გონია? კაფეში. არა, იქ არა. სისულელეს ვამბობ არა? პარკში ჩვენ სახლთან, კარგი? ესე იგი, ტყუილა დავიკვიადე. კარგი, იქ შევხვდეთ. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, არაპირებს შენს ღალატს. კარტიც კი არ მომდის. მოდი კარტი გამოცვალოთ. ან გარემო. სტამბოლი 1995 წელი. თუ გინდა ჯამე, მე არ მინდა. დიდი მადლობა. სერიოზულად გეუბნები? დიდი მადლობა, უკვე დავნაყრდი. აბადე, წყალს დავლევ და მოვალ.
მეგობარო, თქვი რამე. ძალიან ლამაზია. ცოტა უბრალო კია. ისე რატომ დაგტახდა შეხვედრაზე? არ ვიცი რა უთხრა. მირჩიე ძმაო, რაზე ველაპარაკო? რაზე მირჩი, ხო? პირველ რიგში დამშვიდი. თურმე პირველსავე პაემანზე გულის შედება დაგემართება. ვისადე? წარმოშობით საიდან არის? ეგ ვკითხო? კითხო საიდან ხარ მეთქი? ამას მირჩევ? დონ ჟუანო. დააწყნარდი, კარგი, პანიკა არაა საჭირო. კარგი? შეხედე. ხედავ, როგორ თამაშობს გულულით. აიშე, მოდი. დია ჯენგიზ. კარგი, ახლა წადი შენს ადგილზე. გასაკეთებ. მიეცი იმას. უთხარით მის სამაგრი მოგიხდება თქო. მიდი, წადი. რატომ მომხსენი? ნუ ტირი აიშე. თუ არაფერი არ გამოვა, სამაგრი უგან მოუდანე. Al bunu tak istersen. გამომართვია შენ მოგიტანე. დიდი მადლობა, ძალიან კეთილი ხარ. საიდან მოიტანე? აიშე. ეს ჩემი თმის სამაგრი იყო. Uzundu bir ara beni. ერთ დროს გრძელით მომქონდა. მართლა? მაშინდელი ფოტო გააქვს? Yok. არა, Ama ბავშვობის სურათი მაქვს, გინდა გაჩვენო? მინდა. ნუ თუ ფულის შეჭმას აპირებს. შენ აქ ვის შესაბმელად ხარ, იმ გოგოსი თუ ჩემი? Mert'in resmini. მე მგონი გამოვიდა. მერტის სურათი ვაჩვენე და უთხარი მალე სკოლაში უნდა მივაკითხო და წამოიყვანო მეთქი. ხო და მითხრე მეც წამოვალო. მე ვთხოვე, ალბათ თავი მომაბეზრე არა. Hani istek. რა სიტყვი? Tamam dersem ha? რა თქმა უნდა, აჯობებს უთხრა ერთ თვეში შევხვდეთ თქო. რა ვქნა? Saçmalıyorum. ხელფეხი მიკანგალებს. Oğlum elim ayağım. რა მჭირს? Ne oluyor bana? იცი რა? მერტთან მეწავალ. უთხარი სადმე წავიდეთ თქო. Luna Park. იქნებ ლუნა პარკში ატრაქციონზე წავიყვანო. არ ვიცი. მე გოგოები ბარში მიმყავს ხოლმე. მე კი მინდა რომ პარკში წავიყვანო. მეგობარო, ჩვენ არ ვიცით ის რაზე ფიქრობს. თუ წესიერი ოჯახიდან არის, ასე იგი ცუდი ბიჭები მოსწონს თუ არა, მაშინ უნდა რომ ოჯახი და შვილები ყავდეს. პირველ კატეგორიას შენნაირები არ აინტერესებს. შენი შემთხვევა დამართლებასეა. ან მოეწონება ლუნა პარკი ან არა. გაიგე? Oğlum kızı. ანგელოზებით არის. Melek. ანგელოზია. კარგი. დია ჯენგიზ, ჩემი თმის სამაგრი მომეცი. აიშე, კარგი რა, გეყოფა. მომეცი. მიდი. მიდი. უკაცრავად შეიძლება ხელსაწმენდი. კიდევ ერთი თუ შეიძლება. დია ჯენგიზ, მომეცი რა თმის სამაგრი. მორჩი წუწუნს აიშე, ახალს გიყიდი. აი ეს მესმის. აიშე. მაპატიე, მაგრამ შენ ვერ შეგირთავ ცოლად. ჩემი ოცნების ქალი ვიპოვე. სტამბოლი 2010 წელი. ალო, გამოვიდა? როდი შეძელ სასწრაფო საქმე გამომიჩნდა.
ერთ თხოვნას შემისრულებ. შეგიძლია წამომყვე, მარტო წასვლის მაშინია. ალი წაიყვანე. ასეთი საქმეები სწორედ ზედგამოჭრილია მისთვის. ასეთი საქმეები? არა. ალიმ გადაუხვია სწორი გზიდან. შენ სხვა ხარ. გაწონასწორებული ხარ, გარდა ამისა, ჩემი საუკეთესო მეგობარიც. კარგი წამოყვები. ალის თუ არ ეწყინება. Karım beni aldatmıyor diyorsun ya. ესე იგი შენ არ გონია რომ ღალატობს. Ortak benim isterim. მე კი ინტუიციას ვენდობი. Karımı da iyi. ეიშანს კარგად ვიცნობ. Niye böyle bir რატომ მღრღნის ეჭვი? Belki istiyorsun. იქნებ შენ თვითონ გინდა ეს. რა რომ მიღალატობს? ო, თუ ვიღაც არსებობს, Başka biri შენი olsa პოვე მას და შენი ცოლი უკან დაგიბრუნდება. karın da sana geri döner. Ama öyle biri yok. და თუ არავინ არ ხავს? O zaman ესე იგი არავინ არ ხავს. უბრალოდ მიდის. gidiyordur sadece. შენგან მიდის. Temelli gidiyordur. Senden korkuyorum. შენი უნდა ეშინოდეს კაც. Karıcığım ძვირფასო სად ხარ? neredesin? ისე, Hiç. მომინატრე. Özledim. Neredeyim? სად ხარ? მაღაზიაში ვიყავი. Geleyim mi? გინდა მოგაგითხო. Yemek falan. იქნებ ერთად ვისადილოთ. არ მინდა პარკში მივდივარ. Değil mi? Ne yapacaksın? მართლა? რა გინდა პარკში? ჯანს წავიყვან, ხომ იცი უყვარს პარკში თამაში. Öyle mi? მართლა? Can yanında. და ჯანი შენთან ერთად არის? კი, Versene bir. დამალაბარაკე. ნაღინს ჭამს. ცოტა ხანში დაგირეკავთ. Tamam canım. კარგი საყვარელო. İkinizi de გოცნით, İkinizi de seviyorum. მიყვარხართ. Keşke haklı olsaydım doğru. ნეტავ მართალი აღმოჩნდა პარტნიორო. Ah benim. არაჩვეულებრივად გამოიყურება ჩემო საყვარელო ანგელოზის გამომეტყველება და ეშმაკის გული გაქვს. Gidiyor. მიდის. Takip et. არ გაყვები? Unutamaz mıyız? იქნებ დავივიწყო. Hiç olmamış. ვითომ არც არაფერი ყოფილა. Yaparız. შეიძლება. Ya da არის მეორე ვარიანტიც. იპოვო ის არამზე და გემრიელად მოძდო და ცოლი დაიბრუნა. Hadi. წავედით. შენ დიდი ხელები გაქვს, ვერ ვასწრებ. Doğruyu söyle. მართალი მითხარი. Ezel bırak. ეზელმა დააგტოვა რომ თვალყური მადევნო არა. როგორ მიხვდი? შებნემ სერთუნამ მუდამ მზად არის საკუთარი მოვალეობების შესასრულებლად. Ne adam seni? რა კაცია შენი ბოსი? Yani şartlar başka türlü. სხვა გარემოებები რომ ყოფილიყო, Söylesene. გადაეცი ძალიან ნუდაგ თვირთავს. Hiç mola almaz mı? დასვენების დღეები გააქვს. არა, პატრონი ნებას არ მაძლევს. Patronları ყველა პატრონი მოკვდავია. შენთვის ადვილია მაგის თქმა. თავისუფალი ხარ. ახლა უფროსიც გახდი. Sen de o. შენს გახდი. Ortak. ჩემს პარტნიორობას გთავაზობ. ასეთი ჭკვიანიც არ ვარ. მოდი, ჭკვიანების და მოკვდავების სადღე გრძელო დავლიოთ. Bir çılgın. გართობა გინდა. Ha? როგორ? Okula sen. შეგვიძლია მეცადინეობა გავაცდენოთ. შესანიშნავი აზრია. ეს მიყვარს. შევთანხმდით მეცადინეობას ვაცდენთ. Çılgınlık. კარგად გავერთობით, მოვილხენთ, მოკლედ კარგ დროს გავატარებთ. არ შეიძლება. პატრონმა რომ გამიგოს მომკლავს. Anladım. გასაგებია. Duymaz. და რომ ვერ გაიგოს, მაშინ რას იზამს. Cengiz. ჯენგიზ, Doğruyu söyle. სიმართლე მითხარი, რატომ იქცევა ასე?
ჩვენ დიდი ბოროტება ჩავიდინეთ ეზელ. ეს ვერ უპატიებია ჩემთვის და არც არასდროს მაპატიებს. ვინ არის დამნაშავე იმაში, რაც გააკეთეთ? ორივე. მაგრამ ვისი იდეა იყო? იდეა მისი იყო. ყველაფერი თვითონ მოიფიქრა. უკვე საღამოა. ის კაცი არ მოვა. ხოდა ჩვენ თვითონ მივიდეთ ეიშანთან. რა ჩაიფიქრე? ეიშანთან მივალ, ვითომ პარკში ვსეირნობდი. კითხავ, რაც გვაინტერესებს. ვერაფერს ვერ მიხვდება. მართლა გააკეთებ ამას? რა კაცი ხარ ეზელ? ხოლო ჩვენ გენდობი. შენ ჩემში კარგი ადამიანი იპოვე და ცდილობ ხელი შეუწყო. კარგი წავალ და ველაპარაკები. ეზელ, თხილად იყავი ეიშანთან, ძალიან გამჭრიახია. სულელად ნომთული ჯენგიზ. შენს ადგილზე ამას არ ამოვიღებდი. ჯენგიზი აქ გვითვალთვალებს. რატომ? ფიქრობს რომ ღალატო. მეც ამის გასაგებად მოვედი. აბა გისმენ. მითხარი, ვისთან ღალატობ ჯენგიზს? როგორ მოგწონ ვარ? არ ვიცი. საბანაო კოსტიუმის გარეშე რომ ყოფილიყავი, გეტყოდი. არ შემომიერთდები? არა. მან დაღარბანაობ. რატომ? დავიჯეროთ სურვა არ იცი? ცუდ მოგონებებს აღმიძრავს. ვინმეს გული მოუკალი ამ აუზში? ჩვენ ხომ შევთანხმდით რომ გავერთობოდით. კარგ დროს გავატარებდით. თვითონ არ თქვი? ჩვენ მეცადინეობას ვაცდენთ. მართალი ხარ შებნემ. მოდი გავერთოთ. დღეს მაინც. მოდი დავივიწყოთ ყველაფერი. მე დახმარება მჭირდება. შენი დახმარება. მე ასეთი რაღაცის წინააღმდეგი ვარ. არა. გასართობად ყველაფერი რომ დავივიწყოთ. ანუ? ანუ ეს არ ითვლება. ერთი მეგობარი გოგო მყავს, მას რაღაც პრობლემები აქვს. მინდა კითხო, რას ფიქრობ ამის თაობაზე? ახლა იმ მდგომარეობაში არ ვარ ვიღაცას დავეხმარო. ამ ქალის დახმარება შეგიძლია. შორიდან ისე ჩანს თითქოს ბედნიერი ოჯახური ცხოვრება აქვს, ჰყავს შვილი და ქმარი, რომელსაც ძალიან უყვარს. სახლი, მანქანა, ფული, სასტუმრო. და რა პრობლემა აქვს? სინამდვილეში არაფერი არ აქვს. ქმარი ღალატობს, რომელმაც მთელი ქონება დააგირავა. უпроსორად დაგარგა ყველაფერი. 5 ლირაც კი არ აქვს. ის ქალი უბედურია, არავინ არ ხავს. არ მგონია მსვლად ასე იყოს საქმე. როგორც ჩანს ცოტა გააზვია და როცა ამას გიყვებოდა. მას არაფერი მოუყოლია, მე თვითონ გავარკვია ყველაფერი. ო, ქმარი ღალატობს. დეიდა გარდა ეცვალა ცოტა ხნის წინ. მისმა საყვარელმა კაცმა ომერმა კი მარა გაჩუმდი. ომერმა არაპატია მას. არა, ის ქალი არაფერს არ აზვიადებს. ის სიმართლეს მიმალავს. შემბოდა. ო, კინაღამ დამოვიწყდა, ამ ქალს ფარული თაყვანის მცემელი ხავს.
ის უცოლოა, საინტერესოა, ნუ თუ შეყვარებულიც არ ყავს. ყავს. მგონი არც თუ შორეულ წარსულში მათ უკვე ილაპარაკეს ყველაფერზე. კაცი იმიტომ შევიდა მის ცხოვრებაში, რომ მას დაახლოვებოდა. ის ნანობდა, ცდილობდა უკან დასახევი გზა ეპოვა, მაგრამ ახლა ცდილობს მისი მეგობარი გახდეს. შორიდან ეს სხვანაირად ჩანს. იმ კაცის გულში ერთადერთი ადამიანისთვის არის ადგილი. მხოლოდ ამ ქალისთვის. მას არ შეუძლია სხვა ვინმეზე ფიქრი, უკვე დიდი ხანია. როგორც ჩანს, ის კაცი შეპყრობილია. სწორედ ასეა. ის ეუბნება ამ ქალს, რომ დატოვოს ყველაფერი და მას გახვეს. ის არ დატოვებს ყველაფერს, ეზელ. ის არსად არ წავა. მას აქვს ყველაფერი, რაც სჭირდება. არსად არ წავა. როგორც არ უნდა უნდოდეს, მაინც არ წამოვა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ფანტაზიაა. ვიცი, იმ კაცმა იცის, რომ სწორედ ქალს მოუვიდა გენიალური აზრი. უთხარი არ გააკეთოს ეს. უთხარი რომ არ გააკეთოს. ამიტომაც გეკითხები, იმ ქალს ესმის, რომ უნდა წავიდეს, მაგრამ იცის, რომ არ შეუძლია წასვლა. მან ბევრი რამ გადაიტანა, ახალი ცხოვრება შექმნა. ესმის, რომ ახლა არ სჭირდება ასეთი ცხოვრება, მაგრამ არ შეუძლია წასვლა. იმიტომ რომ აკავებს ის, ვინც ამ ქალს არ უყვარს. ზუსტად ის, ვინც არ უყვარს. ასე არ არის? ჯენგიზი. არ ვიცი. მას სახელები არ უთქვამს. მაგრამ მითხრა, თუ ქმარს მოვიშორებ და მის ადგილს დაიკავებს ის, ვის გვერდითაც ყოფნა მინდა, ჩვენს ახალ სასტუმროს ზღაპრულ ადგილად ვაქცევთო. არ მინდა შენი მოსმენა. ეიშენ. მე ვარ შენი საყვარელი კაცი. მე გავუწევ ჯანს მამობას, ბაჰარს მეგობრობას. მე გავაკეთებ ამას. მე შევეცდები და აუცილებლად გავაკეთებ ამას. ჯენგიზი არ არის შენი ბედი. მე ვარ შენი ბედი. შენ ელოდები იმას, როდის შემოვალ შენს ცხოვრებაში. პირველივე წამიდან ელოდები ამას. არ შეგიმჩნევია? დაფიქრდი ეიშენ. ჩვენ ახალი ბედნიერი ცხოვრება გველოდება. იქ ჯენგიზის ადგილი არ არის. დამიჯერე. შენ გაგიჟდი. ნუ თუ ჯენგიზი შენი მეგობარი არ არის. არა, არ არის ეიშენ. ის კაცი, ვიზეც მე გელაპარაკები, ისეთი შეყვარებულია, რომ ვერავის ხედავს ამ ქალის გარდა. ეს ქალიც იმავეს განეცდის. ეს სიყვარულია. სტამბოლი 1997 წელი. ეიშენ. არც ეს კაბა მოგწონს? კარგი. სხვას მოვიზომავ. ეიშენ, მოიცადე. არ არის საჭირო. მე არ მინდა, მე არ შემიძლია. მაპატი, არ შემიძლია. არ შემიძლია შენი ცოლად შერთვა. არ შემიძლია. დამშვიდდით. გადით ყველანი. შვილო. შვილო, რა გატირებს? ხვალ უნდა დავქორწინებულიყავით. მან მიმატოვა. მე მთელი ჩემი ფული მივეცი, რომ ქორწილი გადაგვეხადა. ახლა რა უნდა ვქნათ? დაწყნარდი ნოტირი. რამეს მოვიფიქრებთ? გამოვიდა, არ მჯერა. უმერთო კინაღამ გავგიჟდი სანამ გელოდებოდი. მართალი გითხრა, რაღაც მომენტში მომინდა უკან დავრუნებულიყავი და მეყვირა ცოლად გამომყევი მეთქი. რა თქმა უნდა, ეს თამაში იყო, მხოლოდ თამაში, მაგრამ რა მაგარი თამაში იყო.
რა მაგარი თამაში იყო. ეს თამაში იყო. თამაში. ჯენგის. გინდა ეს მართალი იყოს. Nasıl gerçek? რა იყოს მართალი? Nasıl olacak? როგორ? ჩვენ უფრო სერიოზულად ვითამაშებთ და უფრო ბევრ ფულსაც ვიშოვით. Ömer? და ომერი. Ömer ne olacak? ომერს რას უშვრებით? არაფერს. არაფერს არ ვეთქვით. Nasıl haber olmayacak? Adam როგორ? geliyor bir ay sonra. ერთ თვეში დაბრუნდება, რომ გაიგებს რას იტყვის. არაფერს არ იტყვის. ის იქნება იქ, სადაც მის ხმას ვერ გაიგონებენ. მაგალითად, ციხეში. სტამბოლი 2010 წელი. არ შემიძლია. მე ერთი ისტორია გიამბე. მაგრამ ის ხალი დღეს ყველაფერს გაარკვევს. არა, მე ნორაფერს ნუმეტყვი. მას იმ ხალზე უამბე ყველაფერი. ის ხალი დღეს აქ იქნება, შენ დაგელოდება. და მეც. გელოდები. სოშებო. როგორც იქნა თვალი ამეხილა. თუ ყველაფერი ადვილად გამოგდის, ესე იგი ეს მახია. ძიას წყალობით ვეზიარი ამ ჭეშმარიტებას. შენ რა, ძია ყავს? ყავს. ის ახლა იტყოდა. თავარი ის კი არ არის, რომ შენ ხელი უნდა მოაწერო მთავარი. ისიც კი არ არის, რომ შენ ჩემს მხარეს უნდა გადმოხვიდე. აბა რა არის მთავარი? თავარი ისაა, შევო, რომ სტუმრად როცა მიდიხარ, თან საჩუქარიც უნდა მიიტანო. ანუ? რა საჩუქარი? საჩუქარი, რომლის უკან დაბრუნებაც რომ გინდოდეს, მაინც ვეღარ დააბრუნებ. შენთვის ერთი კარგი და ერთი ცუდი ამბავი მაქვს. კარგით დაიწყე. ეს შენს არავინ არ ხავს. მხოლოდ გულის გადასაყოლებლად გამოვიდა, გამოთქვდა რომ მოგატყუა, უბრალოდ მარტო ყოფნა უნდა და.
და ცუდი. Bence bu მე მგონი ეიშანს ძველებურად უყვარ ხარ. Yok canım. რას ამბობ? ცხოვრება ჩაკეტილი წრეა. ხდება ადგილების შეცვლა. არჩევანი არ გაქვს. უნდა ითამაშო. რაც იყო, გრძელდება. ამ ყველაფერში 300,000-ის მოცემა შემიძლია. აქ 400,000-ის საქონელია. ეგ ჩემთვის სულ ერთია, მე გაუბნები რომ 300,000-ის მოცემა შემიძლია. აბა მაჩვენე. ეს სულ სხვა რამეა. ეს ყველაზე ძვირფასია. ამას არ ვყიდი. დანარჩენი აიღეთ. შეიძლება მოგეჩვენოს რომ ყველაფერი წარსულში დარჩა. მაგრამ ისევ იმ ნაკვალებს მიუყვები. და როცა იქ ავიჯებ, ნაკვალევი უფრო დიდდება და წინ გისწრებს. ansızın önüne çıkarlar. Ne yapıyorsun sen? Rasakete bak Marta. Tatam. Kartop oynayalım. Homar vigundaot. Sana anlatmıyorum. მე ჩემს წარსულზე არ გიყვებოდი და იცი რატომ? Beni artık bu kadar. მე შენი არ აღარ გიყვარები. Ben. მე? Seni sevdim. შენ აღარ მეყვარები? Ne abla რა birini იყო? mi öldürdün? ვინმე მოკალი? Bilsen სიმართლეს თუ გაიგებ შემიწულებ. Bilsen თუ გაიგებ, bir dakika dur. არც ერთი წუთით აღარ გაჩერდები ჩემთან. Bak bakayım bana. გაგიჟდი? Abla. შემომხედე დაიკო. Sen neler çektin? შენ ბევრი რამ გააკეთე ჩემს Neden განსაკურნებლად. ağzında bırakmadın? შენ მე არ Sen ne მიმატოვე. yapmış olursun? და გონია მე მიგატოვებ? დაფიქრდი ამაზე. Ama ო, duymadın. მაგრამ შენ არ მისმენ. Abla, ne დაიკო. yaparsan yap. რაც გინდა Ben ის seni hiçbir გააკეთე. zaman bırakmayacağım. მე არასდროს Ölene მიგატოვებ. kadar sen yap. ცხოვრების ბოლომდე შენ გვერდით ვიქნები. En გესმის? azından bu kadarını borç. მე ბევრი რამით ვარ შენგან დავალებული. იქნებ დაველაპარაკო. yok ya. არა, მე მგონი აჯობებს რომ ისე, რომ კარგად დაფიქრდეს. Bırakmayacağım. ვერ შეგაჩერება რა. ძმაო ჯენგის მინდოდა დაგლაპარაკებოდი. ეზელს კითხე რას გაინტერესებს. სად გავარდა? არ დაბრუნდება. რედაქციაში მოაგვარე საქმე. უკვე ჩემთან ხარ? ო? მოაგვარე. ოფისი მოგეწონა? ძალიან მაგარია. ძმა ჯენგიზი დაბრუნდება. ჩვენთან თუ აპირებ მუშაობას, უკეთ მოგიწევს ჩვენი გაცნობა. ჯენგიზის სახელი სასტუმროს საბუთებს გადახედე. Ne zaman kurulmuş? როდის გახსნეს, როგორ გახსნეს, რას ახსნებით? Kullanılmış. მე დიდი მადლობა. შენ ვერც კი წარმოიდგენ როგორ დამეხმარე. შებნემ კარგად ხარ? Baksana. ხედავ რაზე ვარ წამსვლელი. Ezel'in... გულის სიღრმიდან სრულიად დაუნდობელი ეზელი იხდება.
მოიფიქრე რა უნდა ვქნათ. მითხარი და გავაკეთებ. გასაკეთებელი არაფერია. მე მინდა რომ ისინი უფსროლის პირას აღმოჩნდნენ. მეგონა რომ კიდევ არსებობდა რაღაც იმედი, მაგრამ ცდებოდი. ამას მაშინ მივხვდი, როცა ერენი მოკვდა. უკან დასახები გზა არ არსებობს. არც ერთი ჩვენგანისთვის. არც მათთვის, არც ჩემთვის. ერთადერთი მიზანი მაქვს, მათი ცხოვრება წყვილადად ვაქციო. ბაჰარი? მისი ცხოვრების წყვილადად ქცევაც შედის შენს გეგმაში. შორიდან ასე ჩანს, არა? შეიძლება ასეცა. მაგრამ ნუ დარდობ, კამილ. ამ თამაში ყველაფერი ისე არ არის, როგორც შორიდან ჩანს. მიდი, ჩემო გოგონა. სხვათა შორის მე საწოლის გაცილებით უფრო ლამაზი მაქვს. შებნემ. ალო. პატრონ? ბატონო. სათხარ. სახლში, ვმუშაობ. მე სასტუმროში მივდივარ. კამილი დარჩება. უკვე ამოდის შენთან. კარგი ბატონო, ველოდები. ჩემთვის საჩუქრის მოცემა თუ გინდა, ახლა ყველაზე შესაფერი სიდროა. პირდები რომ არავის არაფერს დაუშავა? არა. ზუსტად ისეა, როგორც კინოში. შენთან რა კარგად ვერთობი? შეიძლება სიცილით მოკვდა. მომენტში. რომ არ მოგცე, რა მოხდება? ძალიან სასაცილოა. არა, არ მოგცემ. მოდი შენთან წავიდეთ. შენ საუსში ვიბანავებ. მომეცი, მეთქი, მომეცი. მეთქინა. ნუც გამოტუნებ. ის რა არის? ის ცოტა უცნაური კაცია. ის ჩემი ყოფილი შეფია. ყველაფერს ინახავს, ყოველი შემთხვევისთვის. მაგრამ ახლა ალბათ ინანებს, რომ ესენი შეინახა. ალბათ ინანებს. ნა ბიჭვარი. იდიოტი. ამას როგორ ვერ მივხვდი? ზოლმა ტელეფონით გითხრა სასტუმროში მივდივარო. არა. რომელ სასტუმროში წავიდა? მე ვიფიქრე რომ შენ რომელ სასტუმროში? ბიუიკ ისტანბულში.
შებო გაიგონე რა ზარი გაკვეთილი იწყება გეყოფა გაკვეთილების გაცდენა კლასში უნდა დაბრუნდე უკვე წასვლა შეგიძლია იდიოტად მთვლით არა იდიოტი გონი ვართ უკვე მოვდივარ ჩათვალეთ რომ თამაში დასასრულს მიუახლოვდა თუ საკუთარ ნაკვალევს გახვები შესაძლოა წარსულში ვერ დაბრუნდე მაგრამ მოთმინებას თუ გამოიჩენ მაშინ წარსული ადრე თუ გვიან დაგიბრუნდები ეიშან წარსულის შეცვლას თუ ვერ ახერხებ შეგიძლია მას შენთან მოუხმო თუ წააგებ ვერ შეძლებ ამ მარცხის დავიწყებას ეიშან საყვარელო ოღონდ თუ საკმარის საფასურს გადაიხდი ერთხელაც ისევ დაჯდები მაგიდასთან რომელთანაც ყველაფერი დაკარგე მიპასუხეთ რომელიმე მიპასუხეთ ვილა ტაქსი გისმენთ სალამი ჯენგიზატაი ვარ სახლი ასამიდან გამარჯობათ ბატონო ჯენგიზ ჩემმა სოლმა ტაქსი გამოიზახა თქვენგან დიახ სულ ცოტა ხნის წინ ერთად უნდა გვევახშმა მაგრამ დამავიწყდა სად უნდა მივსულიყავი ტელეფონი გამორთული აქვს სასტომრო ბიუკ ისტანბული გასაგებია თითქოს არ გინდოდა მოსვლა შენ არ იცი რატომ მოვედი მე ეს მანამდე ვიცოდი სანამ მოხვიდოდი მართლა არც მამა შენი არც ომერი არც ჯენგიზი არ გიცნობენ მე მხოლოდ მე გიცნობ მხოლოდ და მხოლოდ მე ისინიც ასე ფიქრობდნენ ხო იმიტომ რომ ეგონათ გიცნობდნენ და შენ არავინ იცის სიმართლე ეიშან ჩემზე რატომ რატომ იმიტომ რომ ეიშანი ერთი ადამიანი არ არის შენში ბევრი ადამიანია ბევრი ეიშანი ეიშანი რომელიც არ გატყუებს ეიშანი რომელიც კოცნის ეიშანი რომელიც შორს დგას ეიშანი რომელიც ფიცს გაძლევს და ის რომელიც სიტყვას ტეხს და მიდის შენგან ეიშანი რომელსაც შენი ხელში უჭირავს და გეუბნება მიყვარხარო და ეიშანი რომელიც მახვილს გერტყამს ზურგში შენ ასეთი ხარ ეს სიმართლეა ლამაზო მშვენიერო ეიშან რატომ მიყურებ ასე
Ne demek istiyorsun? Რაღაცას ბოლომდე არ ამბობ. Bir şey demek რამის თქმა გინდა? ვინც ჩემამდე იყო ისინი მხოლოდ ერთ ეიშანს იცნობდნენ. ერთ ეიშანს ენდობოდნენ. მათ მხოლოდ ერთი ეიშანი უყვარდათ. მე კი მე ყველა ეიშანი მიყვარს. ყველა ეიშანი მინდა. Bana ne მე რომელი დამრჩება? hepsini sen. თუ კი ყველა შენ წაიყვან, მე რომელი დამრჩება? არც ერთი. იმიტომ რომ შენ მთლიანად მე მეკუთვნი. Bakma. არ წახვიდე. რაღაც შეუკვეთე იმ შემთხვევისთვის თუ მოგშივდება. Ne söylemiştin? რა თქვი? Allah belanı. ღმერთმა დაგწყევლოთ. Sıcak yatak. აქ რას ვაკეთებთ ასეთ დროს? მიდი მითხარი. Ne anlatacağım ya? რა გითხრა? როგორც ამბობენ საქმე ლაპარაკის ნაცვლად. საქმე. Ya anlat. მიდი მითხარი გისმენ? Anlat. გისმენ? Ya önce bir eşya მის ნივთს ავიღებ, ეს ადვილია. alırım ya. იმიტომ რომ ზოგჯერ ვიცვამ ხოლმე მის დასაცმელს. Kimin ის თანსაცმელს. adını söyle. სახელი თქვი. Ömer'in. ომერის. Son. მერე? Sonra silah. მე ხელში იარაღს დავაჯერინებ. İyi gidiyorsun. ყოჩახ გააგრძელე. Sonra sen მე შენ ომერს შენ სახლში წაიყვან, მე კაზინოში წავალ, ფულს სამოვიღებ, ყველაფერს მას დავაბრალებთ. სულ ეს არის. ვის დავაბრალებთ ყველაფერს? zevk mi alıyorsun? შენ რა ამით სიამოვნებას იღებ? Hoşuna gidiyor değil mi? Ömer'e. ომერს. Ömer'e. ომერს. Ömer'e. ომერს. Kimsin ya sen? ვინ არის? შენ აბიჭვარო, ცხოველო. Değmez. სადი შენი? Ali abi. ძმაო, მოიცა, ძმაო. ვიხუმრეთ, მოიცადე. ეი, შენ თქვი რამე ნუ ხარჩუმად. Sen bir şey desene bir şey. ხომ იცი ახლა რასაც იზამს? Şimdi ne yapacak biliyor musun şimdi? Şimdi დავა და ომერს მოუყვება ყველაფერს. gidip Ömer'e söyleyecek. Sen haber ver. შენ უთხარი. წინასწარ დაგეგმე ყველაფერი. Ali'yi de içeri. სპეციალურად მოაწყეს ყველაფერი, Başka çare რომ არჩევანი აღარ მქონოდა. Başka çare. ისედაც არ გაქვს არჩევანი. Yetiş. წადი დაეწია.
მიდი და შენ თვითონ დაელაპარაკე. არ მთანხმდება. რა გონია ალის არ ვიცნობ? ის ომერს არ უღალატებს. ასე ფიქრობ? არა ვითარ შემთხვევაში. თუ ასეა, რატომ არ მინდის? რას ელოდება? ოჯახ ჯენგის. დანარჩენს მე მივხედავ. სტამბოლი 2010 წელი. დღეიდან ეიშანი ჩემთან იქნება. ჯენგისთან უბედურია. ის მე ხელს მიშლის. სასტუმრო ბევრ ფულს მოგვიტანს. ჯენგის არაფერი აღარ აქვს. ის უძლურია და არაფერში არ გვჭირდება. ჩვენის თავიდან უნდა მოვიშოროთ. მაგრამ მე შენი დახმარება მჭირდება. ნაზირალა ხარ. როგორ შენ არ მოკვდე? შენ კი მანქანიდან გადაგვსვი. მე გეთამაშებოდი შენ და არა პირიქით. მე არ გეთამაშებოდი. ეს ხომ ეს რა თამაში იყო? ყველაფერი წინასწარ იყო მოწყობილი. ყველაფერი წინასწარ იყო, რა გინდა ჩემგან? ვიცი, ბევრი რამე ხდება, შენ გეჭირს ერთდროულად ყველაფერზე ფიქრი, მესმის? ამიტომ მინდა დავალება შეგიცვ უფრო. ჩვენ შენი დახმარებით თავიდან მოვიშორებ ჯენგის. ნუ მიიღებ ისეთ სახეს თითქოს გეწოდება. ის შენს გიშლის ხელს. ხელი შეშლა ერთია, საფლავის გათხრა კი სულ სხვა. შენ გონია ამას გავაკეთებ? რას ვეტყვი ბაჰარს? ბაჰარზე არ იფიქრე? ვიფიქრე. შენც იფიქრე. თუ კი გულს ადგენ, მას მოუნდება რომ ვიღაც იყოს მის გვერდით. ხოდა შენ შეგიძლია მის გვერდით აღმოჩნდე. გამაგებინე რა კაცი ხარ. ასეთი რაღაცის გაკეთება როგორ შეგიძლია? ვინ ხარ? კაცი რომელმაც იცის რაზე ოცნებობ. მოვედით. რას დგახარ? რატომ არ გადიხარ? რატომ? გამარჯობა, თუ შეიძლება მითხარით, ეიშანა და თქვენ სასტუმროშია? არა, არ არსებობს. დიახ, ბატონო, დაურეკო. არა, მინდა სიურპრიზი გავუკეთო, რომელ ნომერშია? ამის თქმის უფლება არ მაქვს. გასაღები მომეცე. $450. დიდი მადლობა. ეზელ საგანგებო მდგომარეობაა. გსურვებთ
მაპატია პარტნიორო, ცოტა შეგაშინეთ. ეშანს პარკში რომ ველაპარაკებოდი, შენ ისეთი სევდიანი იყავი, გადავწყვეტეთ სასიამოვნო სიურპრიზი გაგვიკეთებინა შენთვის. აბა ძმაუალი, თქვი რამე. ო, ეზელმა დამირეკა. მითხრა ქორწინების იუბილე აქვთო და გვინდოდა მოგველოცა. ეს რა თამაშია? მინდოდა დამერეკა და მეთქვა სასტუმროში შევხვდეთ მეთქი, მაგრამ შენ დაგვასარი და მოხვედი. ხომ არ ბრაზობ ჩვენზე? ეიშან. შენ საერთოდ არ მიცნობ ჯენგიზ. ნოტო გონია რომ ყველაფერს მივატოვებ და შენგან წავალ. არ ვიცი, შეიძლება წახვი და კიდეც. არ ვიცი. სიურპრიზი მოგიმზადე. შენ ეს დაიმსახურე. გილოცავ ჩვენი ქორწინების იუბილეს ძვირფასო. კი, მაგრამ მე რომ არაფერი მიყიდია შენთვის. როგორ კანკალებ ჯენგიზ? გიყოფა ნორაფრის ნუგეშინია. ნახე ჩვენი მეგობრები აქ არიან. ო, მართალი ხარ. მხოლოდ თქვენ მყავხართ ასეთები. როგორ გამიმართლა რომ თქვენნაირი მეგობრები მყავს? გამიმართლა. მოიცადე, წავიქცევით. ჯენგის პომადა გაცხია. მე გაგაცილებთ. კარგი. ძნელი ანგარიშის გასწორება. წარსულთან ანგარიშის გასწორება კი თითქმის შეუძლებელია. მაგრამ თუ მთის მწვერვალზე ასვლა გადაწყვიტე. სტამბოლი 1997 წელი. წარსულში მხოლოდ შენ კი არ მოგიწევს ქექვა, არამედ შენს მტრებსაც. ძმაო, ისი დღეს რა დღეა? გახსოვს? მე და იშანმა ამ დღეს პირველად. ერთი წელი გავიდა მას შემდეგ. ძმაუალი, შენ დაგვაახლოვე ერთმანეთს, ესე იგი პასუხისმგებელი ხარ. მიდი დარეგე. ნახე. ეს ზარდახშა მე თვითონ გავაკეთე. მთელი ღამე არ დამიძინე. არ ვიცი რა მემართება, მაგრამ რა სულელი ხარ. გაასწარე აქედან. რა დაკარგი აქ. რას ამბობ ძმაუალი? თვალი გაახილე და გაიქეცი აქედან, სანამ გვიანი არ არის. რატომ ძმაო, რა მოხდა? ომერ. გასაღებით ილოს ქვეშდევს. რა მის თქმა გინდოდა? არ გესმის? კარგი, წადი. წადი იმ გოგოსთან, წადი. სტამბოლი 2010 წელი. შეიძლება ისე ოსტატურად დატოვოს სისხლიანი კვალი, რომ მუდმივად დაბრუნდები არა საკუთარ, არამედ მათ წარსულში. ეზელი უნდა მოვიშორო, უნდა განვიწმინდო. სახლში? ბაჰართან წამიყვანე. რაც არ უნდა მოხდეს, ნურასოდეს დავშორდეთ ერთმანეთს. კარგი, პირობას გაძლევ. ახლა ვემოვალ. კარგი. გელოდები, პრობლემა არ არის. თუ კი მიუახლოვდები, როდესაც მათ კვალს გახვები, ფრთხილად იყავი.
ერთი არასწორი ნაბიჯი და შენს მკვლელებს გაახსენებ რა გააკეთე. Kendi yaptıklarını hatırlatacaksın onlara. Eyşan. მოიცადე მე რო იცვამ. სტამბული 1997 წელი. საჩუქარი მაქვს შენთვის. რა საჩუქარი? Hiç. ისეთი არაფერი. Atölyede kendim yaptım. რა ვიცი, მე თვითონ გავაკეთე სახელოსნოში. Beğendin mi? მოგწონს? ეს ჩემი საჩუქარია. ჩუმად. შემოვა. არ შემოვა. შენ რა იცი? კარგად ვიცნობ. Bir şey mi dedin? რამე მითხარი? Hediyemi merak ettim. საინტერესოა მეთქი რა საჩუქარია. Geleyim mi? შეიძლება შემოვიდე. ჯერ არა. გააკეთებ იმას, რაზეც ვილაპარაკეთ. Yapacağım. გავაკეთებ. Söz yapacağım. პირდები. Eyşan. Eyşan. რა? Hadi. გამოდი. Özledim მომენატრე. Ben de. მეც. Ben de seni. მეც მომენატრე. Ellerim ხელი იტკინე. Yaparken. როცა ამას ვაკეთებდი. Güzel mi? მოგწონს? çok güzel. ძალიან დიდი მადლობა. ეს ყველაზე ლამაზი საჩუქარია, რაც კიდევ მე მიმიღია. რეალური საფრთხე ის კი არ არის, არ არსებობს. რომ შენი მტრების სიმართლეს გაიგებენ შენ შესახებ. სტამბული 2010 წელი. არ არსებობს. არ არსებობს. უშენი. Ömer oldum. მე უმერად ვიქეცი. მე უმერად ვიქეცი. ვინ? ვინ? ვინ არის ვინ? ვინ? ვინ ხარ შენ, ეიშან? როგორი ხარ? რეალური საფრთხე ისაა, რომ ვიდრე საკუთარი სიმართლის დაფარვას ცდილობ. შესაძლოა ვერ გაიგოს სიმართლე მათ შესახებ. სტამბული 1997 წელი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ნახვამდის. İyi akşamlar. კარგად იყავით. მეწყინება თუ არ მაკოცებ? Abi ya. ძმაო, Siz her yıl. ხოლ შევხვდებით. საყვარელო. Yok be ne güzel eğlendik. Eğlenmedik. Hadi. დადით, დადით. ვინ ვარ? რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ? შენ არ იმსახურებ. არ იმსახურებ, არ იმსახურებ. არ იმსახურებ. დაიკო. გამეღვიძა. რა მოგივიდა?
ისევ სიცხე გაქვს? ისევ სიცხე გაქვს? ისევ ავად ხარ? ეს რა ღვთის სასჯელი ხარ? რომ მიცოდე როგორ მომაბეზრე თავი? რა მოხდებოდა რომ მომკვდარიყავი? ნეტავ მომკვდარიყავი. რა დგა ხარ? ნუ ტირი მეთქი გეუბნები. შენ მეცხოვრება და მინგრია. ყველაფერი შენი ბრალია. წამოდი. გადი გარეთ. გადი და მოკვდი. მომბეზრდი. ბაჰარ. დაიკო, არ გამაგდო. არ მიმატოვო. ბაჰარ საყვარელო. არ მიგატოვებ. არასოდეს არ მიგატოვებ, გესმის? გესმის საყვარელო. არასოდეს არ მიგატოვებ. არ მიგატოვებ, გესმის? არ მიგატოვებ. სტამბოლი 2010 წელი. დაინახა. ნამდვილად დაინახა. როგორ მოვიქცე? ჟინგიზმა რამე რომ მკითხოს რა ვუთხრა. ყველაფერი დამიდგინე. ყველა დეტალი. დამირეკე. პასუხს ველოდები. ეზელ, ტყუილად არ მქონდა ეჭვი, ჩემი თვალით ვნახე. რა ნახე? სამკაული აუქციონიდან. ვიღაცა მაჩუკა ეიშანს, მოიცადა ერთი წუთით. ვინ აჩუკა? რა თქმა უნდა, ამის გაგება ადვილი არ არის. აბარისთვის მყავ ხარ ძმაო. ერთი წუთით, მათ მევინე. მე ველაპარაკე თანამშრომელს, მან ნახა კაცი, რომელიც იმ სამკაულის სასაღებად მოვიდა. შუახანს გადაცილებული. ულვაშებიანი. ძვალმსხვილი ტიპია. კოსტიუმი ეცვა. ცოტა შეთხელებული თმა აქვს. დაგირეკავ. რა მოხდა? გავგიჟდი. აი რა მოხდა. ვეჭვიანობ. თუ რამე მოხდა თქვი და გამოსავალს ვიპოვით. სათქმელი არაფერი მაქვს. უბრალოდ 1000 ფიქრი მიტრიალებს თავში. ეს ფიქრები ალბათ გამაგიჟებს. კარგი, წადი, მე კი ჩემს ლამაზ სოლთან დავბრუნდები. შენ ბაჰართან წადი, გაუხარდება შენი ნახვა. მან იქნებ მასთან შეხვედრის სურვილი აღარ გაქვს. გაფრთხილებ ჩემს ცოლის და სარაწყენინო თორემ ვიჩხუბებთ. ამაზე არ ინერვიულო. ვეცდები არ ვაწყენინო. კარგად იყავი. ალე უზუნოლუ ხართ? ო, ამანათი მოიტანე? ბარათიაძიასგან.
შენ ხარ რასიმ ხოჯაშვილი? რა იყო? რასიმ ხოჯამ რამის კარაისკის მოუყვა შენ შესახებ. თქვი რა უნდა გავაკეთო? მოვიდეს. მითხარი რა იყო? ყურში გეტყვი. კარგი. დრო მოვიდა. მემედ. მთელი მარაგი გადმოიღე, ყველაფერი გადმოიღე, რაც გვაქვს. ჩვენი დრო მოვიდა. გელოდებით. გუშინ პასუხი არ გითქვამთ. მაგრამ აუცილებლად უნდა მიპასუხოთ. მე ჩემი კარტი გაგიხსენით. შენ ჯენგისთან მეგობრობის გარდა არაფერი გაქვს დასაკარგი. მაგრამ როგორ ჩანს ის დიდად არაფერში გჭირდება. ჩვენ კი ყველაფერს ვკარგავთ. ჯენგიზის წყალობით უკვე დაკარგი ყველაფერი. მე ეს კარგად ვიცი აიშა. შენ გინდა რომ მას უღალატოთ? ო, რომ უღალატოთ არა? ო, ეგ მინდა. რა იყო არ შეიძლება? შენი პრინციპები არ გაძლევს ამის ნებას. მოდი ვთქვათ რომ არ შეიძლება. გაიგე? ამ წუთიდან გითვალთვალებ. მე მგონი უკვე სცადე ჩემი თვალთვალი ალი. განა არ სცადე ჩემი მოკვლა. ადამიანის შეცდომებზე სწავლობს. ჩვენ ჯენგიზზე ვლაპარაკობთ და არა ვიღაცაზე. ჯენგიზზე. ვიცი? შენს ქმარზე, მის ძმასა და ჩემს მეგობარზე. როცა ამას ვამბობ საშინელი, მოსასმენია რა. მაგრამ რამდენიც არ უნდა უტრიალო, ეს სიმართლეა. ჩვენ სამნი ბედნიერებას ვიმსახურებთ. მაგრამ ამაში ჯენგიზი გვიშლის ხელს. ძალიან გვიშლის. მაგრამ თუ გიტყვით რომ თქვენ ასე არ მოიქცევით და რომ ის ამას არ იმსახურებს, კარგი. მაშინ იფიქრეთ ხვალამდე. შეგატყობინებთ, სად შევხვდებით და როდის. ცეცხლზე თამაშები. ო, 12 წელი გავიდა. იმედი ახლა მაინც მიხვდები ამას. 12 წელი. ამ 12 წელიწადში არაფერი არ შეცვლილა. მაშინაც გზაზე გადამეღობე ჯენგიზთან ერთად. გახსოვს? ობობა შავი ქვრივი ვითხარ. მეგონა რომ მაშინ მამაშენმა მოიფიქრა ყველაფერი. არა, თურმე შენი მოფიქრებული იყო. ალი, ვალდებული არ ვარ ანგარიში ჩაგაბარო. ორივემ კარგად ვიცით, რას ნიშნავს ადამიანის მოკლა, ასე არ არის? მე საკუთარი თავისთვის გავაკეთე. შენ თქვი რომ ეს ბაჰარისთვის გააკეთე. და რა გამოდის? ნუ თუ ამასაც მისი გულისთვის აკეთებ. ამ მომენტამდე ყველაფერს ბაჰარისთვის ვაკეთებდი ალი. მაგრამ ამიერიდან მხოლოდ საკუთარ თავზე ვიფიქრებ, გასაგებია?
ნუ თუ ასეთი უმწეუები ვართ. ნუ თუ ისევ თავიდან გავიმეორებთ ყველაფერს. ნუ თუ სხვა გამოსავალი არ არსებობს. იქნება არსებობს კიდეც. მე გავარკვევ. ყველამდე ყველაფერს გავარკვევ. ამ ქალმა რაღაც ჩაიფიქრა. ალისაც რაღაც გეგმა აქვს. ალბათ. ესე იგი მათ პასუხს ველოდებით. ასე გამოდის. უარი რომ გითხრან? მაშინ შენი შურის ძების გეგმა ჩაიშლება? დღეს გინდოდა შინ დაბრუნება. ხო? ხვალ დაბრუნდები. დამთავრდეს დღევანდელი დღე. საქმე ისაა, რომ თუ კი უარს იტყვიან ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი ამაოდ ჩაევლის კამერა. ამიტომ მათ უარის თქმის უფლებას არ მივცემთ. როგორ გავაკეთებთ ამას? ეიშენი უკვე ჩემს ხელთაა. ცოტაც და დათანხმდება. მაგრამ ალი ახლა მას უკვე აქვს კაზინო. ის ჯენგის არ გავს. ის არ მიისწრაფვის იქითკენ, რომ ამ ქვეყნად ყველაფერი მისი იყოს. ამიტომ მისი დარწმუნება, რომ ჩემს მხარეს გადმოვიდეს, ძალიან ძნელი იქნება. ესე იგი ძიას დახმარება გჭირდება. ხო, გჭირდება. მაგრამ ერთი პრობლემაა. რა პრობლემა? ძია არსად არ არის. მოგესალმებით. სალამი. სალამი. ძია მას გადმოგცათ სალამი. მე მისი შეკრიკი ვარ. მის დანაბარებს გადმოგცემთ. თქვენ გიყვართ ძია, მან გაგზარდათ. ძმურად გეხმარებოდათ და გიცავდათ. თუ კი მადლიერების გრძნობა არ გაქვთ, მაშინ არ ღირს ჩვენი საუბრის გაგრძელება. მაგრამ თუ გრძნობთ, რომ დავალებულები ხართ მისგან, დღეს მე აქ მისი სახელით გელაპარაკებით. და დროა მას ვალი დაუბრუნოთ. ამის დრო დადგა. ყველაფერი გასაგებია. ჩვენს ძმას რამის რამე დაემართა? თქვი, სად არის ზია? რამე გაარკვიე? ჯერ არა. ეზელ. 2 წუთი მოგცეს, ამოდი. აფეთქებულს არ გავს. ტყუების კვალიც არ ჩანს. თითქოს ავარიას გავს, მაგრამ ეს ავარია არ არის კამელ. შენ გონია ეს ალის გაკეთებულია? ალი გიჟია, მაგრამ თლად ასეთი გიჟიც არ არის. ხედავ არანაირი კვალი არ ჩანს, პროფესიონალების ხელი ეტყობა. გამოცდილი ხალხის ჩადენილია. კამილ, შეხედეთ სანამ გავგზავნით.
გვამი მანქანაში საბარგულში ვიპოვეთ. იცნობთ? კომისარო, აუცილებელია რომ გვამი ექსპერტიზაზე გაიგზავნოს. ყველაფერი უმაღლეს დონეზე უნდა იყოს, გასაგებია? არაფერი არ გამოგრჩეთ, იცოდეთ პირადად მე გაგაკონტროლებთ. ტეფო, ძმაო, ისევ კარგ ხასიათზე ხარ? რა დაგემართა, ავარიაში მოყევი? არა, ვიჩხუბე. სერიოზული არაფერია, ძიას ვეძებ. საუბარი სწორედ ამას შეეხება. სიტუაცია შეიცვალა, ტეფო. რას დავაკლდი? არაფერს არ დააკლდი. ეს ადგილი შენთვის მაქვს შენახული. საღამომდე მოითმინე. და საღამოს რა მოხდება? საღამოს გადაცემის ცერემონია იქნება, ტეფო. კაზინოს მეპატრონეობა უბრალო საქმე ხომ არ გონია, ჯენგიზ მამე გადმომცა. თუმცა ყველაფერი ასე უცებ არ გამოვა, ჯერ ერთი გავლენა უნდა მოვიპოვოთ. დღეს ყველა მსხვილი მოთამაშე აქ შეიკრიბება. ისინი თავის თანხმობას განაცხადებენ. ალი მარწუხი კაზინოს მფლობელი გახდება. იცი ასაც ნიშნავს, ტეფო? იცი? არა, ძმაო, მითხარი. ძმაო, დაძაბეგონება. შენ ხომ ყველაფერი მშვენივრად გესმის. აქამდე მუშტებს ვიქნებდით. ამიერიდან კი მარიონეტების მართვა იქნება ჩვენი საქმე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რამიზისნაირები ვიქნებით. ამ საღამოს, ტეფო, ამ საღამოს ჩვენი ცხოვრება შეიცვლება და არა მხოლოდ ჩვენი. პირდები. დამიჯერე, ტეფო. ძიასიც? ჩქარა კამილ. ეზერ, როგორ ფიქრობ, ძია უნდა ვეძებოთ თუ ამ მკვლელების ძებნა უნდა გავაგრძელოთ? არჩევანი არ გვაქვს, კამილ. გასაგებია, პირველად მოგვიწევს ორივეს გაკეთება, ერთსა და იმავე დროს. და როგორ უნდა მოვახერხოთ ეს ეზელ? ჯენგის ეჭვი აქვს შენზე. ეიშანს და ალის ჯერ არ მიუღია ჩენი შეთავაზება. შენი აზრით მათთვის თავის დანებება და ძიას ძებნა სწორი იქნება? ჩვენ გჭირდება ძია, მაგრამ ისეთი გრძნობა მაქვს თითქოს ახლა ჩვენ უფრო გჭირდებით ძიას, თანაც ისე როგორც არასდროს. მე წავალ. მაღაზიებში მინდა გავიარო. გემრიელად მიირთვით. დროებით. აბაცულის და მომიყევი შენი ამბები, რამდენი ხანია გულახდილად აღარ გვილაპარაკია. გულახდილად? მე და შენ? მაინც რაზე გინდა ჩემთან ლაპარაკი? მაინტერესებს. მინდა გავიგო რა გაქვს გულში. როგორ გითხრა? მოკლედ შენ ეზელი. რა? მგონი მას თავში ქაოსი აქვს. შენთან ცოტა გაუცხოვებულია. ის ჩემი პარტნიორია, ეს კი იმას ნიშნავს, რომ კარგად ვიცნობ. რაღაც ისე არ არის. შენ ვერ გრძნობ? ვერა. ისე ახლოს არ ვართ ერთმანეთთან, რომ ეს ვიგრძნო. შენი აზრით რა სჭირს? რატომ არ ხართ ახლოს? როგორ ის არ გაქვთ? ეს გრძელი ამბავია. ისეთი გრძნობა მაქვს თითქოს ჩვენ შორის უბსკრული გაჩნდა. რამე ხომ არ უთქვამს? ჩვენ რა თქმა უნდა უზიარებთ ხოლმე ერთმანეთს აზრებს. მე მეგონა თქვენ ერთად იყავით, მაგრამ იქნებ ვიღაც ქალი გაჩნდა მის ცხოვრებაში. ვინმე ხავს? არა, არ ვიცი. ჩემთვის არაფერი უთქვამს. შენმა დამ იცის, რომ ერთმანეთი გიყვართ. ჩვენ? ო, ვჭორაობთ ხოლმე. ისე როგორ მიდის ეზელის საქმე? სანერვიულო ხომ არაფერია? არა, ნუ იდარდებ, ყველაფერი კარგადაა. ის ხომ ეზელია, წესიერი კაცი.
რამე პრობლემა თუ აქვს, რომელიმე ჩვენგანს ეტყვის ამის შესახებ? კომისია ახლა ერთმანეთს ზურგი უნდა გაუმაგროთ, ტეფო. ძველი წესები აღარ ჭრის. როგორც შენ მეტყვი, დაახლო როგორი წესებია. ჯენგის რა გაეგება წესების? აბა მითხარი. ადრე არაფრად გვაგდებდნენ და ამ სამყაროში არ გვიშვებდნენ, მაგრამ ის დრო წავიდა, ტეფო. ადრე ქუჩაში დავძრწოდით, ტეფო. კარდაკარ დავდიოდით და არაფერი გაგვაჩნდა, იმიტომ რომ იძულებულები ვიყავით სხვას დავმორჩილებოდით. ასე იყო. ახლა ძლიერები ვართ. ძლიერება ეს არის საშუალება იმისა, რომ გასცე. ამერიდან ჩვენ გავცემთ და მივიღებთ. და არავის არ ჩავაბარებთ ანგარის, ჩვენ გავხდებით ძლიერები და რამის ავიყვანთ. მაინც როგორ გავაკეთებთ ამას? მანქანა მოიყვანე და მოგიყვები. სიმართლე თქვი, სად არის რამიზი? არ გეტყვი. წინა კვირას მასთან ერთად წახვედი. არ გეტყვი, ეს ძიას ბრძანება. სად წახვედით? სად იყავით? სად? არ ვიცი. თეოფიკ, შენ წიყავი მანქანაში. ვინ მოაწყო ეს თავდასხმა? არ ვიცი. ძია მიცის, მე არ ვიცი. ეზელ, უნდა წავიდეთ. ცოცხალია? ძია ცოცხალია? ცოცხალია. არ ვიცი სად არის, მაგრამ ვიცი რომ ცოცხალია. რაც გინდა ის მიქენი, მეც არაფერს არ გეტყვი. ივოცე. ივოცე რომ ასე იყოს. ივოცე რომ ეს ძიას სურვილი იყოს. წავედით. სად დაიკარგე? ბატონიალი გელოდება. ამ ცხოვრებაში არც ერთი შეკითხვა არ არის უწყინარი.